ცეცხლიანი 5 წლის. მე მიყვარს ფეხბურთი და უფრო მიყვარს ფეხბურთი თბაში. მე ვთამაშობ ვერჯოჯიაში. ჩემ მასწავლებელს ჰქვია ბაჩი. ძალიან მხიარულია და მაგარი. მე ვთამაშობ შეტევაში. ყველაზე მაგრად გამოვდის მატყობა. შემიძლია მოვატყუო ყველა ფეხბურთელი. ავუსაცვლელი მაქვს ისწრაფი. ჩემ საყვარელი ფეხბურთელია რონალდო. საყვარელი გუნდია ბარსელონა. მინდა ვითამაშო პირველ ნომრით. მე მიყვარს გოლების გატანა. მე გატანილი მაქვს 7 გოლი. ერთი ყველაზე ლამაზი იყო. ის შევხვიე, წავედი, მოვატყუე და დავარტყიე. რაც გავიზრდები, მე უნდა გავხდე პოლიციელი. იმიტომ მიყვარს დაჯანიება. ბავშვობაში მინდოდა რომ გამოსვენყავი სმაილები. უკვე 5 წელია დიდი ვარ. კარგი იყო ბავშვობა და მენატრება ბავშვობა. მე ვსწავლობ ფოტოების სკოლაში. მაგ მასწავლია ლექსებს ყველაფერს. პაპრებსაც მიკითხავს. ჩემი საყვარელი საბარია წითელი კუდა. მგელიც მეშინია, მაგრამ მაინც მიყვარს. კიდე მეშინია ტურასი და ლომისი. ჩემ მამიკოს არაფერს არ ეშინია. ბევრი სიმღერები ვიცი, მაგრამ დამავიწყდა. ეს ცეკვა ვიცი კარგად. მე ძალიან მიყვარს თამაში. ყველაზე უფრო მიყვარს გველობა. მგელი მომძევნა, იმიტომ ქარანგავები ვარ. სახლში მე ვცხოვრობ, დედა, მამა, ბებია, ჩემი ძმა, ჩემი მეორე ძმა, ორი ძაღლი მყავს. კიდევ მინდა მყავდეს ერთი და. მე მყავს ორი კარგი ძმა. ანდრია 11 და აკო 10 წლის. აკო არის უფრო მხიარული და ჭკვიანი. ანდრია არ მეთამაშებას. მამიკო არის სიმპათიური და ხევარული. დედიკო არის ლამაზი და სულ მეხუთება. მე მყავს ყველაზე კარგი დედიკო და მამიკო. ახლა მინდა ვიყო 30 წლის. იმიტომ რომ მინდა რომ გავიზარდო სიმაღლეში. მინდა რომ ყველაზე დიდი მე ვიყო. ბევრ ფული რომ მქონდეს ვიყიდი ყველაფერს. მაგალითად იოგურტს და კვერცხებს და საჭმელებს. კიდე ვიყიდი ნამდვილ მანქანას. მე უნდა ვიყიდე რულჯი BMW. 20 წლის რო გავხდები ვიყიდი. კარგ მანქანა თუ ვიყიდი, იმით მივყვარ ცოლს. მე ვარ კარგი ბიჭი და მყავს ყარი შეყვარებული. მაგრამ სხვაგან გადავიდა და ვეღარ ვნახულობ. ჩემ ცოლს დავარქვე ნინოს. შვილებს დავარქვე ანდრიას და აკოს. გოგოს სახელი ჯერ არ მაქვს მოფიქრებული. ჩემ საყვარელი საჭმელია ხარჯი. მე მიყვარს საჩუქრები, რომელსაც ჩუქნიან. ახლა მინდა მაჩუქნო პატარა კაცუნა. წინა ბავშვი დავიტოვე კითხვა. რატომ ვარ მე კარგი ბიჭი? იმიტომ ვარ კარგი ბიჭი, რომ ის ვარაგებ ყველაფერს, ბებოს ვეხმარები, ბებოს საჭმელს ხანდახან ეწვება ვუთხრა ხანდახან ხარ. ბებო მიყვარს, ხანდახან ვეხუტები სულ. სათამაშო კაცუნა მინდა მაჩუქოს ბებია. შემდეგ ბავშვს უტოვებ კითხვას. რომელი სუპერთანა უნდა გქონდეს? მე მინდა მქონდეს დიდი კუნთები, იმიტომ ყველას მოვერიებ. ჩხუბი მიყვარს და კარგად გამოვდის. ჩემ ძმას ვეჩხუბე და დავლეწე ყველაფერი. ბედნიერება არის ლამაზი ბუნება, ლამაზი ჩახუწება. კიდევ არის რომ ბებია კაცურებს გვაჩუქებს. ბედნიერება არ კიდევ არის ბაბუა ჩამოყვანა უკრაინედან. ამ პაუზაში კარგად ვისვენე. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.